Kennedy ონიშენკოს ვიზიტის თარიღი საქართველოში არსებულ მდგომარეობაზე იქნება დამოკიდებული. ონიშენკოს განცხადებას ინტერფაქსი ავრცელებს. Რუსეთის მთავარი სანიტარული ექიმი ამბობს, რომ საქართველოში მოწვევა მოსკოვში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ვიზიტისას მიიღო. Ეს მოწვევა მე მადლიერებით და პატივისცემით მივიღე, მიუხედავად მოვლენების გამიტარებისა. Ვიზიტის თარიღი ბევრ საგარეო გარემოებებზე, მათ შორის საქართველოში არსებულ მდგომარეობაზე იქნება დამოკიდებული, აღნიშნავს ონიშენკო.